Ერთი წელი 11 12 მარტის მოვლენებიდან რამ გამოიწვია რატომ გადაიზარდა მშვიდობიანი მსვლელობა დაპირისპირებასა და არეულობაში როგორი ხსენებენ ფაქტს თვით მხილველები და როგორია პოლიტიკოსების შეფასებები ერთი წლის შემდეგ ქრონოლოგიას თვალი გიორგი ბოლქოძემ გადაავლო საგანგებოდ მიმართო ყველას ვინც მზადა ფეხქვეშ გათელოს ჩვენი სახელმწიფოებრიობა და ჩვენი მოქალაქეების უფლებები. ისინი სახელმწიფოსგან უმკაცრეს პასუხს მიიღებენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ამ განცხადებას წინ ერთი შეხედვით უწინარი ფაქტი უძღოდა. გავრცელებული ინფორმაციით, ბათუმი პლაზასთან მდგომარეობა საპატრულო ეკიპაჟის მიერ მოქალაქის დაჯარიმების შემდეგ დაიძაბა. სამართალდამცავის ქმედება მგამრელების გაღიზიანება გამოიწვია და რამდენიმე წუთში სპონტანურად საპროტესტო აქცია დაიწყო. როდესაც მე უკვე მოვედი დაახლოებით ერთ აქციიდან, დაახლოებით ერთ ნახევარსათი, ერთ საათი იქნებოდა გასული. უკვე ეს ტერიტორია, მიმდებარე ტერიტორია იყო გადაკეტილი, მოქალაქეებს ჰქონდათ გადაკეტილი, იყო საბადლო პოლიციის წარმომადგენლები, იყო ხელმძღვანელი პირები, მოსულები, ერთადერთი კადრები არის ჩემი, სადაც მე ვიდექი და ვაფიქსირებ და მხოლოდ ჩემი იყო, რომ გადაღებას ვაწარმოებდი ჩემ ტელეფონით. აი ამის შემდეგ მე არანაირი სხვა ჩართულობა, აგრესიულობა, რასაც მე მედავებიენ, არავითარ ასეთ ფაქტს ადგილი არ ქონია. მოგვიანებით მოქალაქეები მსვლელობით საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის აჭარის მთავარ სამმართველოსთან მივიდნენ. მათი მოთხოვნა დაკავებულების გათავისუფლება და სამმართველოს იმჟამინდელი უფროსის, კახაბერ ბუხრაძის გადაყენება იყო. ვითარება განსაკუთრებით 2 საათისთვის დაიძაბა. მივედი აბუსერძის ქუჩაზე და ახლობთ იყო პირველი წუთები. უკვე საკმაოდ აგრესიული იყვნენ აქციის მონაწილეები. ამის შემდეგ დაიწყო უკვე უშუალოდ ავტომანქანების გადატრიალება და ცეცხლის მოკიდება დაახლოებით ღამის 3 საათზე. იყო პოლიციის მთავარი სამმართველოს მიმართულებით სხვადასხვა პიროტექნიკის როლის ფაქტები, აქციის მონაწილეები აგრესიულები იყვნენ როგორც ჟურნალისტების მიმართ, ასევე თითოეული აქციის მონაწილეების მიმართ, რადგანაც ეჭვი ჰქონდათ, რომ იქ იყო პოლიციის თანამშრომლები გადასმული მოქალაქეების ფორმაში. დაკავებულების გათავისუფლების მიუხედავად აქციის წევრებმა ტერიტორია არ დატოვეს. მშვიდობიანი მსვლელობა დილის 6 საათისთვის ათეულობით დამწვარი მანქანით ქალაქის ინფრასტრუქტურის დაზიანებით და 20-მდე პირის დაკავებით დასრულდა. წარსულში აქციის ორგანიზებაში ბრალდებული ირაკლი ჩხვირკია იმ სურათს იხსენებს, რაც მას ტბელ აბუსერიძის ქუჩაზე თბილისიდან ჩამოსვლისას დახვდა. ბათუმში ჩამოვედი დაახლოებით 5:25 წუთი. მე დავინახე პოლიციის ეზოში ჭიშკართან იწვოდა ერთი მანქანა, დანგრეული იყო, შუქნიშნები ჩამოგლეჯილი იყო, ინფრასტრუქტურა დაზიანებული იყო, ქვაფენილი აყრილი და ამ ჩემი ჩამოსვლისთვის ყველაფერი იყო დარბეული და ყველაფერი იყო დასრულებული და ჩემი ჩამოსვლის შემდეგ არც არაფერი არ გაგრძელებულა. აქციის მსვლელობისას კადრებში ხშირად ფიგურირებდნენ პოლიტიკური პარტიების წევრები, ძირითადად აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები. ერთი წლის შემდეგ მართველი გუნდი იმ პირებზე საუბრობს, ვინც კონფლიქტის ესკალაციას შეუწყო ხელი. ნაციონალური მოძრაობა კი ხელისუფლების უპასუხისგებლობისკენ მიანიშნებს. ეს აქცია, როგორც ასეთი იყო სპონტანური აქცია, ამაზე არავინ არ დაობს, დაიწყო თავიდანვე სპონტანურად. ყველამ კარგად იცის, რომ ეს აქცია მიერთ ჯარიმას არ გამოუწვევია. ეს იყო იმ დიდი სოციალური კომაოფილების ბოლო წვეთი, რომელიც ამ საზოგადოებაში გროვდებოდა. ამ მოვლენებმა გვაჩვენა ჩვენ დღეს შეგვიძლია თავად გავაკეთოთ დასკვნა, რომ ყავს უპასუხისგებლო ხელისუფლება. მე ამ ესკალაციაზე ვსაუბრობ არა ჩემი მხოლოდ რაღაც ვარაუდებით, არამედ ეს შეიძლება თქვენი კადრებიდანაც ნახოთ, როცა ორ სხვადასხვა ლოკაციაში რაღაც ადამიანთა ჯგუფები რაღაც პროტესტს გამოთქვამენ სამართლიანს თუნდაც, ხო? როცა მათ მოუწოდებს შენ შეერთებისკენ, უნდა გესმოდეს, რომ კონფლიქტი გაღვივდება. ვინც ოპონენტებზე გაქვთ ეჭვი? ოპონენტებს, ნუ რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა წარმოიდგინეთ, თქვენ გაბრაზებული ადამიანი სახლიდან წამოვიდა და ბოთლით წამოიღო ბენზინი ან ქვა. ნუ ეს ხო არარეალურია და არალოგიკურია. მომიტინგე 21 პირი დღემდე პატიმრობაში რჩება. აქციის ორგანიზებას პროკურატურა მერაბ ღოღობერიძესა და ირაკლი ჩხვირკიას ედავებოდა, თუმცა მოსამართლე დავით მამისეიშვილმა საქმე გადააკვალიფიცირა და მათ პატიმრობა 226 მუხლით მიუსაჯა, რაც ჯგუფური მოქმედების ორგანიზებას ან მასში მონაწილეობას გულისხმობს, რომელიც არღვევს საზოგადოებრივ წესრიგს. ჩხვირკიამ და ღოღობერიძემ საპატიმრო ვადამდე ადრე გათავისუფლების კომისიის გადაწყვეტილების საფუძველზე რამდენიმე დღის წინ დატოვეს.